Ege bir ara suzu, oruz ne yapıyor ara? Ev suzu ya, ot suzu ya, oruylar ya da zevit ayı su oruylar. Absolüyen de soruylar ya, nasıl ya? Ara, Իկարացերի 4 սուրը, 6 սուրը, 10 սուրը։ Մեն մագալիտատ, մո մույդա 6 սուրը վադաս։ Հեսա, մե վիցի ռո ադամիանը սուրը։ Ձվելի միտա, ախելա դեխո դիվիրեփ մագաս։ 2 տվիս գադասախա։ Արա, մանա մեն ղեփ դեվանդերի միտա մագաս։ 2 տվիսա միրիդա դա մոսախլոբազը, միրիդա տվիսո սուրզե։ Թիթո սուրզո 50 կետրի։ Լամը սուրը դա ներ սուրը սակաշչի։ Բայց դա չիսա, ռո։ 2 տվիսա ուտա միույդա մոսախլոբա։ Թիթոն ադամիանը միույդա 50 կետրի։ 2 տվիս ჩვენ თუ მივიმეთ იმასო განკარგულება სანუ შეცვლი ცინება შევიდა გამოდის რომ ორთვენდე მივიშალოთ ძველი კრიტიკ ჩვენ რას არ არის მოსახლეობას თუ რას შევიდა მაშინ მივიღოთ ეს დროულად ხო მეხუთე სხდომა ზურა ეს ხო უნდა გაგემზადებინათ მოგეტანათ და ამუშავებულიყო ეს მეხუთე სხდომა მაშინ როდესაც ჩვენ დავარიგეთ უკვე ქვითრები ჯერ არ მიგვიღია და არ ცნება არ შეგვიტანია ახალ საგრებულოს არ უნდა მიიღო არ ისე ძველით გაგრძელებულიყო თუ ჩვენ მაინც ვაპირებდით რომ უნდა აკრებულიყო თუნდაც ის რომ ჩვენ გამოაცხადეთ ის იყო ინიციატივა თუ მოსანჯეთ მოსაში თემა იყო ჯერ ეს როგორ შეძლებდა ნაკვის გატანას ამას როგორ შეძლებდით პარალელურ რეჟიმში გაგოკეთებინა ის ცვლილებები და მეხუთე საგრებულოზე ვაღოთ რომ უკვე უნდა შემოვიდეს ახლა მეორე თვეს უნდა დავაროთ როდი შემოვა მაშინ ეს სამი თვის გადასახადი უფრო მოსახლეობას გადახდები ექნება და საკმაოდ გულისხმობას ხატავს უფრო მოსახლეობა მაგრამ ეს არ არის საკრებულოს ბრალი ზოგ მოსახლეობა მოაზადეთ ნება იგოძე მე ვფიქრობ რომ რაოდენობით ხართ უკვე ბანკეობაში თანამშრომლები ინდელი რომ შეგიძლიათ თუნდაც ეს გააკეთოთ მოამზადოთ დოკუმენტი ჩავიდეთ აკირებდეთ ხო? 2007 წელს მიღებული ეს განკარგულება ბრძანება თუ ეს მასალა რომელიც არსებობს ხო კანონმდებარე აქტი რო არსებობს 2007 წლიდან ერთ თანდათან ოქემდებარება ის ცვლილებას ის რაღაცები შეიცვალა მათ შორის ხელისუფლება შეიცვალა და ამიტომ გადავიდეთ რეჟიმში რასაც ითქოს ეს ხელისუფლება მუშაობას ეს ითქოს ხალხი არ გაზარალოს ჩვენ თუ ისე რეჟიმში ვმუშაობთ როცა ჩვენ ხალხს გაზარალებთ გარახსენოს მაშინ ვმუშაობთ